ზალიკოს ადვოკატი იყავით. დიახ. Და საკმაოდ კარგად ხანს გაგრძელდა შეკითხვა. Რა ტიპის შეკითხვები იყო მათი მხრიდან? Რაზე კითხვა? შეკითხვები, ანუ თუ იყო რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი, აფინანს, ანუ აკეთებდა თუ არა შეწირულობები თუ შექონდა თუ ეხმარებოდა ამ პოლიტიკურ პარტიებს და ასე ვთქვათ, გაზეთებს ავრცელებდა თუ არა და ანუ რაიმე კავშირი ჰქონდა სახის პოლიტიკურ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიასთან, კონკრეტულად ქართულ ოცნებასთან. Და მისი პასუხი რა იყო ზალიკოს? Არა. ლაკონურად გეტყვით, რომ ყველა შეკითხვაზე პასუხი არა. Და ის არ კითხეს, რომ მათთან ერთად რომელიმე პოლიტიკური პარტიის ლიდერი ან ვინმე თუ მოიაზრებოდა კავშირში გასაკვირველია? ანუ სწორედ მაგას გეუბნები, რომ თუ იყო კავშირში საერთოდ ამ კოალიციაში არსებულ რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან და პასუხი შესაბამისად როგორც გითხარი იყო არა. ანუ ყველაფერზე ზალიკო მამალაძემ არა უპასუხა. Და რაღაც ეს გახცის ცერემონიალები და ეს კიდევ გაგრძელებს. Ar gătiți am vrut, am cerut aram, nu vreau să vă schimb oțel. Nu magi, ce au legat de detectorul de bătă, am nevoie de mobilul telefonului, să adresez datele. Anunț cu a otăgș.